ქავთარაძე 8 წლის. სწავლობ ჭანალის საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა არის ხატვა და კითხვა. კითხვა შემიყვარდა მე თვითონ. ჩემი პირველი წიგნი იყო პინოქიოს თავგადასავალი. ეს წიგნი რომ წავიკითხე, მერე შემიყვარდა კითხვა. მე რომ წერალი ვიყო, ჩემ თავზე დავწერდი წიგნს. რაზე დავწერდი და იმაზე, რომ მე ვარ ბეჯითი მოსწავლე. კიდევ იმაზე, რომ ვარ ძალიან კარგი გოგო. მე იმიტომ ვარ კარგი გოგო, რომ ბევრს კითხულობ. კითხვა იმიტომ საჭირო, რომ ბევრი ვისწავლოთ. სწავლა იმაში გამოგვადგება, რომ ბეჯითი ვიყოთ. დედიკოს და მამიკოს კარგად რომ სწავლობ უხარიათ. წიგნებს ყიდულობ დედიკო და სახლში მაქვს ბევრი წიგნი. მე ვაპირებ, რომ წავიკითხო 125 წიგნი. ჩემს ოთახში მაქვს მერხი, ზივარ და კომფორტულად ვკითხულობ. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ ძალიან კარგი მეგობრები მყავს და მასწავლებლები ძალიან კარგები არიან. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია იოანა გორგაძე. ყველაზე ცელქია გაგა აბაშიძე. ყველაზე ჭკვიანი მოსწავლეა მარი გვიანძე. ყველაზე მშვიდი არის გვანცა სურმანიძე. მე ვარ ყველაზე ბეჯითი და მეგობრული. მეგობრობა არის ყველასთან ვიმეგობროთ და არ უნდა გაუტეხოთ გული ადამიანებს. მე მყავს ძალიან ბევრი მეგობარი. ახლა მყავს 22 მეგობარი და მინდა რომ მყავდეს 35. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია ნანა აბესლამიძე. იმიტომ რომ ნანა მასწავლებელი არის ეთილი, ბეჯითი და საყვარელი. ჩემი სკოლის დირექტორს ვიცნობ და ძალიან კარგი ადამიანია. ასე იმიტომ გონია, რომ ძალიან კარგი და საყვარელია. ერთხელ გავიცანი და ძალიან კარგი ჩდილება დატოვა. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე მასწავლებელი. ბავშვობაში მინდოდა გამოვსულიყარი სტილისტი. სტილისტობა იმიტომ გადავიფიქრე, რომ ბავშვობაში ძალიან მიჭირდა სტილისტობა. აწი თუ გამიადვილ და კიდე დავიწყებ სტილისტობას. სახლში ცხოვრობ მე, დედა, მამა, ჩემი ძმა, ბებია და ბაბუა. ბებია და ბაბუა ჩემთან არიან, მაგრამ ბებია და ბაბუა იქეთ ცხოვრობენ, სხვა სახლში. კიდე მინდა რომ მყავდეს ერთი ძმა. ჩემი ძმაც არის 8 წლის და ქვია ლუკა. ლუკა არის ძალიან ბეჯითი, საყვარელი, ჭკვიანი, ათიანებს ღებულობს, კარგი. ჩემი აზრით ლუკა რომ გაიზრდება, გამოვა პოლიციელი. მამიკო არის ჭკვიანი, კეთილი და მშრომელი. მე ვარ მამიკოს გოგო. დედიკო არის ლამაზი, კეთილი, ბეჯითი, საყვარელი. ძალიან უყვარს ბავშვები. არის ძალიან კარგი დიასახლისი. ასე იმიტომ გონია, რომ ჩვენ გვივლის და სახს ავაგებს. კიდე აკეთებს ძალიან გემრიელ საჭმელებს. ჩემი საყვარელი საჭმელია გრძელი მაკარონი. მე მიყვარს მურთბინების ყურება. ჩემი საყვარელი მურთბინია მიკი მაუსი. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, დიდს აუს გავაჩენდი ეზოში. სამოგზაუროდ მინდა წავიდე სოფელში ჩემს ბაბუასთან და ბებიასთან ერთად. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა, როდის მთავრდება ბავშვობა. ჩემი აზრით ბავშვობა მთავრდება 6 წლის ასაკში. ჩემი ბავშვობა დამთავრდა როცა ბაღი დავამთავრდა სვედის სკოლაში. უკვე ძალიან მენატრება ჩემი ბავშვობა. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას, რომელი სუპერძალა უნდა რომ მქონდეს. მე მაგალითად მინდა რომ მქონდეს ფრენის სუპერძალა. ანა რომ შემეძლო, აქედან პირდაპირ გავფრინდებოდი სოფელში. ბედნიერება არის, რომ ადამიანი რაღაცას კეთეს, გაგიკეთებს. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.